ტაძარი, რომლის მშენებლობაც ლეგენდარულმა არქიტექტორმა ანტონიო გაუდიმ 138 წლის წინ დაიწყო, ჯერ ისევ დაუსრულებელია. პანდემია მასთან დაკავშირებული გეგმებიც თავდაყირა დააყენა. როდის დასრულდება მსოფლიოს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არქიტექტურული საგანძური საგრადა ფამილიას მშენებლობა, ვნახოთ ამერიკის ხმის მიერ მომზადებული სიუჟეტი. Pandemiam თავისი კვალი საგრადა ფამილიას წმინდა ოჯახის საკათედრო ტაძარსაც დაატყო. Არქიტექტორ ანტონიო გაუდის ულამაზეს ქმნილებას, რომელიც დაწყების დღიდანვე იქცა ლეგენდად, უკვე აქვს მინიჭებული UNESCO-ს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი. 2010 წლიდან მსოფლიოს არქიტექტურული საგანძური რომის პაპმა ღვთისმსახურებისთვის მიზანშეწონილად გამოაცხადა. COVID-19-ის გავრცელების შემდეგ ტაძარი თვეობით დახურული იყო. ყველაზე ხანგრძლივად ბაზილიკა 8 თვით 2020 წლის ოქტომბრიდან მოყოლებული დაიკეტა. ეკონომიკური ზიანი მშენებლობას პანდემიის პირველივე თვეებიდან დაეტყო. საერთაშორისო ფრენების შეწყვეტა კატასტროფული გამოდგა ესპანეთისთვის, რომელიც ტურისტებისთვის მსოფლიოში მეორე ყველაზე პოპულარული ქვეყანაა. Ტურისტული სექტორის კოლაფსი განსაკუთრებით მძიმე აღმოჩნდა საგრადა ფამილიასთვის. ტაძრის მშენებლობა თითქმის ერთი წლით შეჩერდა. Una previsión da finalizar las obras. სამუშაოების დასრულების პროგნოზი 2026 წლისთვის იყო. Სამწუხაროდ შეუძლებელი გახდა ზემოთ ხსენებული მიზეზების გამო. Იმედი გვაქვს სიტუაცია დასტაბილურდება და ბარსელონაში ტურისტების რაოდენობა გაიზრდება. Ბაზილიკა მაქამდეც გადაიტანა ბევრი ავბედითობა. 1910 წელს წმინდა ოჯახის საკათედრო ტაძრის მშენებლობა თითქმის ბოლომდე შეწყდა. Შემდეგ 30-იან წლებში სამოქალაქო ომის დროს ის დაინგრა კიდეც. Ამ ყველაფრის მიუხედავად ქალაქში და სამშენებლო საბჭოში ყოველთვის იყო დაუოკებელი სურვილი, რომ საქმე როგორმე ბოლომდე მიგვეყვანა და გაუდის საოცნებო პროექტისთვის ხორცი შეგვესხა. ტაძრის კურატორებს საქმე კოლოსალურ თანხებთან აქვთ. მაგალითად, 2019 წელს მშენებლობაზე 60 მილიონი ევრო დაიხარჯა. ეს მაშინ, როცა ტაძარს იმ წელს ჯამში 4.5 მილიონი ტურისტი ეწვია. ფიქრობენ, რომ საგრადა ფამილიას აგება ჯამში 380 მილიონ ევრომდე დაჯდება. ახლა წლის ბოლომდე მარიამ ღვთისმშობლის 138 მეტრის სიმაღლის გუმბათის დასრულებას შეეცდებიან, რის შემდეგაც ტაძრის 75% აშენებული იქნება. სულ ბოლოს კი 173 მეტრიან ქრისტეს გუმბათს აღმართავენ, რის შემდეგაც ტაძარი ბარსელონაში ყველაზე მაღალი ნაგებობა იქნება. Რაც შეეხება საგრადა ფამილიას დასრულების თარიღს, არქიტექტორები და მშენებლები ზუსტი ვადების თქმისგან თავს იკავებენ. ესპანეთში ინფიცირება კორონავირუსის დელტა ვარიანტის გამო კვლავ იზრდება. სახელმწიფოები თავის მოქალაქეებს იქ მოგზაურობისგან ისევ თავის შეკავებას ურჩევენ. 26 ივლისს ვაშინგტონმაც გამოსცა გაფრთხილება ესპანეთში მოგზაურობის წინააღმდეგ. Შეიძლება ეს იყოს 2030, 2035 ან 2040 წელი. მოვიტყუებოდი ზუსტი თარიღი, რომ მეთქვა, რადგან ჯერ არ ვიცით, როდის იქნება ეს შესაძლებელი. თუ სიტუაცია დასტაბილურდა, მხოლოდ ამის შემდეგ შეგვეძლება სამუშაოების დასრულების ახალი თარიღის გამოცხადება. გაუდის სიცოცხლეშივე უწოდეს ღვთის არქიტექტორი და გარდაცვალების შემდეგ თავისივე ტაძარში დაკრძალეს. Ამბობენ, როცა კატალონიელ არქიტექტორს ბაზილიკის უსაშველოდ გაჭიანურებულ მშენებლობაზე დაუსვეს კითხვა, გაუდიმ მიუგო: რა ვიცი, ჩემს კლიენტს არ ეჩქარებაო.